მე მოგვიყვა სკოლის შესახებ, რომ ანუ ჩემთვის ძალიან უცხო თემა არის თქვენგან გავიგე პირველად, რომ ჩვენ ბავშვობაში სწავლობდი ვაგონებში, ანუ სკოლა დაინგრა მის პირველ კლასში ვიყავი. პირველ კლასში და რომელ კლასამდე იყავი ვაგონებში? სულ დავამთავრე ვაგონებში. მთელი სკოლა ვაგონებში. კი, მე კი არა, მე მგონი ფატი შევიდა ბოლო წელს სკოლაში, ანუ ფატი იყო მე-11 კლასში, 90-იანი. 90. ფატი იყო მე-11 კლასში რომ შევიდა იმაში სკოლაში, ასე მახსოვს ფატი ხო. ხო, ფატი და იზუნატოლები. ხო და აი როგორი იყო ანუ ჩვეულებრივი და ვაგონებში სკოლა როგორი იყო? ცუდად მახსენდება არა, ძალიან კარგად და ძალიან თბილად, მაგრამ რა თქმა უნდა რომ შეხედო, აი გაკიდეთ ამ სახელი და რომ შეხედო, ხო ძალიან რთულია ხა რა თქმა უნდა. ვაგონი ხო წარმოგიდგენია, ფეჩი რო გინთია და როგორც ანთებ იმ ფეჩს კარგად ზამთარში რო გათბე, სახლიდან მიქონდა ეს შეშა, ანუ უკვე გამთბარი უნდა მისულიყავი და სანამ გაიყინება, სახლიდან მიგვეტანა შეშა დაგვენთო ცეცხლი. თქვენი შეშით მიდიოდით? ჩვენ ხო, ხო, ძირითადად მოსანთები შეშა. მოსანთები შეშა. ვეჩი რომ დაგენთო, მაგრამ მე იყო ხოლმე, ზოგჯერ იყო სკოლაცაც მოქონდა შეშა და იქ იმას ვანთებდით. და შენ ხო კარგად სწავლობდი? ხო, კი. აი ვისაც სწავლა უნდა ვაგონში ძისწავლოს. მე კიდე განაირეა სკოლებს მიცვლიდნენ აგერ შობლები გადაცვალე. შენ ერთ სკოლაში არ სწავლობდი? ლონდონშიც გამიშვეს, მაგრამ აფერი არ მისწავლე. ლონდონში რომ წახვედი, ხო. არ მინდოდა რა. მე არ მეოსეოდა სწავლა. არ გიყვარდა სწავლა. როგორ არ გიყვარდა? მე რას მე მინდოდა ის უვიცოდი და იმას უვიცოდი. ხო, აი მაგას. და იმას მე თვითონ პოულობდი იმ ციკს რომელიც მე მინდოდა და იმ რაღაცას მე თვითონ ეჭველი პოვიდი, მაგრამ. ხო. აი ეს სისტემური განათლებას მე ვერ მოგწონს, საერთოდ არ მოგწონს. ეხლა სარასტორი არის და მან მაგაზე ვილაპარაკებ გადაცემაში მე-6 ეპიზოდში განათლებაზე და ეხლა რო აღარ ვიმეორო ვისაც უნდა ინტერესებს იქ სხვათა შორის ხო ანუ სპეციალ ადამიანის ბავშვი უნდა იყოს მორგებული რა ყველას ესე ერთ საკლასო ოთახში ამდენ სხვადასხვანაირ ბავშვს არ უნდა უყრიდეთ ანუ ისე უნდა იყოს ხო ეხლა იქ ალბათ მე შეიძლება ხო მე უფრო იყო ბავშვს ანუ რამდენი იყავით კლასში 19 ვიყავით 19 და ერთ კლასში, ხო, ერთ კლასში. ორი პარალელი ვიყავით, მეორეში აღარ მოს, ალბათ მაგდენივე იყო მეორეში. და ყველა კლასი ცალ-ცალკე ვაგონში იყო? ყველა კლასი ცალ-ცალკე ვაგონში იყო და მასწავლებლები შემოდიოდნენ ჩვენ, ანუ ეხა ხო არის რომ ბავშვები შედიან იმაში, რა ქვია, იმის კაბინეტი, ამის კაბინეტი, ისი მასწავლებლები შემოდიოდნენ. ერთი სამასწავლებლო იყო. ხო, შენს უიჯექი და ეს ეკრანი. ხო, მასწავლებლები შემოდიოდნენ. ერთი ჩაულებრივი მერხები იყო. ჩაულებრივი, ხო, ნუ სკოლიდან გადაიტანეს სკოლიდან ეს მერხები, გადაეწყვნენ რა, რა სხვა გზა არისო მაშინ ახლა უნდა ეკნათ. და სკოლიდან გადაიტანეს ეს მერხების სკამები ყველაფერი და ჩაულებრივი რა. მაგის სურათები შეიძლება მქონდეს. ხო, თვათ ვაგონებში გადაღებული ხა აღარ მახსოვს. მე ამ ვაგონებს ვალამაზებდი, ჭპალიერს გავაკრავდი და იატაკს მოვკრასკავდი თონიჩკუით. ფანჯრები ჩაგვიტყდებოდა, ჩავსვავდი და იქ რაღაცები ვითომ სურათები კედლებზე გაკრული რაღაცა და ხა ხა რა შეგვეძლო მაშინ და იმ პირობებში ესე ვალამაზებდით ხოლმე ყველა თავის კლას რა. იქ რაღაცა გაკვეთილების ცხრილი გამოკრული და კარგი იყო, არ იყო ცუდი ხო რა თქმა უნდა მაშინ ვაფშე კარგად მახსოვს ხო და აი ნახე არც მახსოვს გაჭირვა თუ გაჭირვა მაშინ შობლის იყო კაცოთ არის ბავშვი არასდროს არ უჭის რა ბავშვი არასდროს არ უჭის პირიქით კაც რავი ჭამაც არ უნდა რა მე არც მახსოვს მაშინ თუ გაჭირვა იყო ყოველ შემთხვევაში მე არ მიგრძუნია ეს თემა იმიტომ ხო ალბათ ბავშვი ვიყავი მაგიტო შენი რა ხალისით დავდიოდით იმ ვაგონებში ბავშვი არაფასებს ბავშვი არაფერს. ეხა სკოლა ხო ისინი დანიშნეს, ტრანსპორტი მოდის რა, მარშრუტკები მოდიან ჩვენთან იქ. სახლთან ჩვენთან მოდიან, მიყავთ ბავშვები. ჩვენ ვინ მოგაკითხა? აი გაჭირებული ბავშვი ეხლა. ხო ის ბავშვი არის, რომელსაც შობლის ტანჯვა გადადის. ხო ის ბავშვი არის გაჭირებული, რომ თორე ეხლა. შობელს თუ არ ანახებს ბავშვს, რომ რაღაცა უჭირს და მაინც თავის ის ის რას მიხვდება რა თუ გინდა გარშემო ის ხვდებოდეს შენიცი კინო არის მე მგონი შეო პეკომ დაწეროს მე მგონი ფილმია აა ნამდვილ ამბავზე ან ნამდვილი ამბავია პირდაპირ რა აღარ მახსოვს რა აი ეს ვიცი უბრალოდ რა რომ გერმანულ კონცლაგერში მამაშვილი ებრაელები ხო იყვნენ და ეხლა мама მიცოდა რაც მოხდებოდა იქ და რაც ხდებოდა ზოგადად კონცლაგერში ეხლა ხო მაგრამ შვილს არაჩვენა უყვებოდა რომ ეს თამაში ეს ღაპარია კაცო შენ არი დარდო ჩვენ არაფერი არ მოგვივა კაცო შენ არა და ეს შვილს ბიჭო აი ხა დამბურწყლა იცი ხო მე დამბურწყლა
ხო და აი ეს რაღაცნაირი მომენტია რა. და ბავშვო მართლა ანუ გადააგორებინა რა კონცლაგერი და კონცლაგერს თუ გადააგორებინე 90-იანი წლები. ეგრე გადაგვაგორებინეს ჩვენ 90-იანები არ გადაგვაგორებინეს. კი თქვენ ხო და აი მაშინ მშობლებიც გაგებით ხვდებოდნენ რაღაცნაირად. ეხლა პატარა რაღაცაზეც რაღაცა შვებია ხო იტანჯებიან ძა პატარაზეც. ტელევიზორიდან იტანჯებიან და ჯერ ანუ აქ არ ხდება არაფერი და იქიდან იტანჯებიან. კარგით რაღაცო, ეგრეც არ არის საქმე რა. არა, აუდგეთ, გავანძრიოთ ხელი. ხელი. ხო, არა, იმპერიაში წარმოიდგინეო ახლა. იმპერიაში წარმოიდგინე როგორ გაჭირვა იყო და რო არ გიგრძნია ახლა შენ რო რამდენად აი პროსტა ახლა ანელი და ჯუჯუარა და საფასებელია მაგ მხრივ ახლა წარმოიდგინე რო აშვილის გაზდა ახლა იმპერიაში თქვენ განსაკუთრებით ახლა მე კიდე იქ ხო შეგიძლია ახლა რა თქმა უნდა რაღაცა მიქნეს და თქვენ არა ძალიან მაგრამ ახლა დიდი ისიც იყო ვანოს დიდი დამსახურება იყო გოგილოსი რო ჩვენ ასე აი პირიქითა არ გიგრძნია მაგ ძალიან ძალიან დიდი ისიც იყო რა თქმა უნდა ახლა ხო მაგრამ სულ არ იყო ეგ ფული კაცო, ეგ მერე გაჩნდა ცოტა ფული და მალამდე იყო პერიოდები 1-2-3 წელი მართლა ბნელენტი. კი, ანუ ამბობ ხოლმე რომ ჯუჯუას აი ძეგლი რო უნდა დაუდგა ისეთი დედა არა. ნამდვილად ეგ. რვაშვილი გაზარდა მაშინ. რა პერიოდში ხო? კი. და ეხლა რვაშვილს მის გადააბიჯებს ის არის ხო? ფულს უხდიან მშობელს. კი, კაცო. 3000 ლარი არის დაჟე. უხდიან ხო? 3000 ლარი არის? ა თამობა არ ვიცი ამდენს უხდით, მაგრამ როგორც ვიცი ივანაშვილი უხდის რვაშვილს 3000 ლარს უხდის კი. დღემდე იხდის. კი, კი. სანუ რვაშვილი თუ ყავს მე არასრულწლოვანი 3000 ლარი მაქვს? კი, შემოსავალ. 3000-ზე? აღარ ვიცი. 10? 8-ზე ვიცი რა არის, 9-ზე და 10-ზე აღარ ვიცი რამდენი. ხო და წარმოიდგინე ხა რა პერიოდში. ისე მრავალშვილიანი ბევრი არის საჩხერაში, ხო? ეხა უკვე უფრო წამოვიდა მრავალშვილიანობა. ხო, ამ ფუ, არა, მაგის გამო. მე რას ფიქრობ, იცი, უფრო ხალხი რწმენაში გამტკიცდა და მაგის გამო უფრო ფიქრობ, რომ კი, აღარ. აბა ხელს რაჭირს, რატო არ აძრევენ? აღარ ვიცი, ანკას. რწმენაში, რწმენა აქეთ არის? ხელი აქეთ არის? არ არის, ორივე ერთად. იმიტომ რომ ჩვენ პერიოდში, ანუ მე და შე რო მაშინ ყველაზე მეტი ორი შვილი ყავდა ალბათ ყველას და მაგაზე სირცხვილიც იყო მე მგონია რაღაცა ესირცხვილებოდა ტიპებს რომ ბევრი შვილი გაეჩინათ და ეხა არა ეხა ბევრია 4 შვილი 5 შვილი ბევრს ყავს კაცო ხო ბევრს ყავს ბევრს ყავს და აია მე მე ძალიან და ბიზნეს დახმარება როდინა იწყება რამდენი შვილიდან მე მგონი 3-დან მოდა აი ფასოთ აბა ეხა ბიჭო ერთ თუ აკეთებო ერთ თუ აკეთებო ბარემო 4-ის მივაღაროთ და თანხებასი გვექნება ბიზნე მარტო საჩხერეშია და ეხა იმის გარდა სხვაგანაც გააჩინე ა სხვაგანაც გააჩინეს ბევრი შვილი შენ არ ხარ დაკვირებული რა ჩვენ რა მე ვარ დაკვირებული რა ჩემ გარშემო ხო და მარტო საჩხერეს ხوار ვაკვირდებით ჩვენ ამ ხრივ არა ძალიან იზოლირებულები ხوار ვართ ხო ამ ხრივ არა